აი ესე შვილი. უნდა ეწოლო, ეწოლო. რო უთებ გავს ალბათ რო გავხდე და რაღაცა რა უთებ ეხლა მე შეიძლება წავიქცე უთებ რა რა უნდა გავაკეთო ტელეფონი აირჩეს უნდა წავიდე ხოხიალით ან ვიღაცას უნდა დაველოდო რომ საზრაფო მომიყვანოს იყო ეგეთ შაშან მომიხდე ეგრე მგზავრმა მე დარეკა საზრაფოსა უთადა უთადა და საზრაფო მოვიდა ერთი 5 საათი ერთი პური არა მაგ და სამეღე პური არა მაგ აი ვინ შევჩილ ვის მოტაი ხალხი გვენატრება ავტობუსი გვენატრება პური გვენატრება მაღაზია გვენატრება უნდა აღდგეთ ხოლმე იძულებული გახდე ავტობუსი თუ ამ ავტობუსი და კვირაში სამი დღე დადის უნდა წავიდე ავტობუსით, ამ სიცხეში ჩავიდე გორში. თან ვიღაც უნდა გავიყოლო, ვარსა წავიქცე. მური ვიყიდო, ამოვიდე. ერთი მორწყვა მიჯდება 15 ლარი. ლაქები აქვს ძალიან ეს არც არის შემოწმებული, ეს წყალი არ დაილევა. აქ ბავშვი პატარა ბავშვი არავის არ აღავს. სადაა ბავშვი? აი, ჩემ დროსა სკოლაში 35 იყავით, ეხლა ბავშვი სკოლა ხო არის? ალბათ 10 ბავშვია მეტია. ეს არის სამი გვარია რა, ნაგებაიძე, პავლეაშვილი, ქუჩიშვილი, თათარა 4. ავტობუსზე დადის ეხლა ხალხი არ აყავთ ხოლმე. შოფერებსაც ვერ გაანტყვნენ, თავანთი იმით ასხამე, ეხლა ეძუჩი ცოტა ის არის. სამშენებლოი მიდიან მოდიან ხალხი ყავთ და მე სულ აღარ ეყოლებათ სექტემბრის შემდეგა. და ვერც გაანტონე მაგათაც ახლა როცა ხალხი არ ყავს არ მოდის. ბენზინი ხატვა ხო უნდა. ჯობია რომ იყოს ესეთი რომ ერთი ავტობუსი დაინიშნოს თავრობამ ჩაოს საწვავი და იაროს უდება. თარი ხოლმე ზოგი შენაა როცა გახდება ავატა. სასრაფო 4 საათი უნდა ხოლმე ერთი ორი გახდები მე ეგრე. ანუ ამოვიდა ანუ ჩავიდა და მე ჩემი მემართებოდა და თუ დამალდა შეიძლება გოშო ყიდულობ ჩავალთ მივდივართ ორივეთ ამბულატორიაში არის ექთანი თუ საჭიროა кай გოგო არის გვეხმარება მართვას გვაძლევს ნემსაც გავგიკეთებს არა შორს არის მაგრამ ეს ესეთი ამბავია ქუხაშვილები ბევრნი იყვნენ და არავინ აღარ არის. რატო? აი, წავიდნენ, არავის არაფერი დაუშავებია, უბრალოდ. ზოგი წავიდა, ქალაქში ცხოვრობდნენ მე. ზოგი ორჯონიკიაში წავიდნენ მე. აი. ეს ძალიან თავის გაურეკი. ვატალა. იურა, ხოლმე ავტობუსი იქნება აბა შენ კაცურათა. ა დაწოდინება შენო.
Vale ikneba autobusi? Ho, afal autobusi ikneba, ma interesebs. Arinchi, gatsa. Vor shabatia da ikneba, gatsa. Ha, vor shabatia. Jo, tu ar ikneba da, me mirdi, azat adiopa.